Parlamentul განახლებული მთავრობისა და სამთავრობო პროგრამის დამტკიცების პროცედურები გრძელდება. Parlamentis 4-მა იურიდიულმა ადამიანის უფლებათა დაცვისა და საპროცედურო საკითხთა კომიტეტმა პრემიერობის კანდიდატის ირაკლი კობახიძის ministrთა შემადგენლობას და პროგრამას ნდობა უკვე გამოუცხადა. Ministrთა კაბინეტის წევრებთან შეხვედრა საკანონმდებლო ორგანოში დაპირისპირებისა და შეურაცხყოფების ფონზე მიმდინარეობდა. Მწვავე კამათი დარბაში ხელისუფლებისა და ოპონენტებს შორის მთელი დღე გაგრძელდა. Საკომიტეტო მოსმენები დღეს 10 საათიდან ისევ განახლდება. Გაგრძელდება 7 თებერვალსაც. 8 თებერვალს კი პლენარულ სხდომაზე უმრავლესობა ირაკლი კობახიძის მთავრობას საბოლოოდ დაამტკიცებს. Ჩვენ პირველივე დღიდან გამოუცხადეთ ნდობა წარმოდგენილ სამთავრობო გუნდს. Ნომერ პირველი პრიორიტეტი აქვს მინიჭებული ჯანდაცვასა და სოციალურ პაკეტს. Მეორე ბიუჯეტის ქვეყანაში ეს არის ინფრასტრუქტურული პროექტები. Მესამე ბიუჯეტი არის განათლება, მეცნიერება და ახალგაზრდობა. Ეს არის მოქალაქეთა ინტერესებზე ორიენტირებული ბიუჯეტი, რომლის განხორციელებასაც რამდენიმე დღეში უკვე ახლად გამოცხადებული ნდობით ირაკლი კობახიძის მთავრობა გაუწყდა. 12 წლის მანძილზე ყველა საკითხი, რაც დაპირდნენ ხალხს, არც ერთი არ შეასრულეს და ღარიბაშვილის კობახიძის ცრულებით ეკონომიკა ვერ გაუმჯობესდებოდა. Ქართული ცნობა ვერ პასუხობს მთავარ საკითხს, რას გააკეთებდნენ ღარიბაშვილისგან განსხვავებულად. Არა აქვს ეს ხედვა არც ბიძინა ივანიშვილის, არც კობახიძეს, არც ღარიბაშვილის და ეხლა უნდათ რომ ეს რაღაცა კობახიძე მოკიდონ ვითომ რაღაცა ეკონომიკური წლის წინსვლის გასაღები და ჩვენ ხო ვიცით რომ ირაკლი კობახიძეს ესეთ ხედვები არ აქვს. Ეს არის მორიგი სატყუარა, მორიგი ტყიუკი ბიძინა ივანიშვილის, რომელსაც ხალხი არ ჭამს. ზოგადად გაწაფულებენ მაგრამ წელში რაღაც მანიპულაციები ცდილობენ რაღაც თავი წარმოაჩინონ თითქოს გრანდიოზული ეკონომიკური ზრდა გვაქვს და თითქოს ქვეყანაში რაღაც ეკონომიკური ვითარება ძალიან პოზიტიური 600,000-ზე მეტი ადამიანი არის რომელიც სოციალ დახმარების დახმარებას რაც იმას ნიშნავს რომ ეკონომიკური ფონი ქვეყანაში ძალიან მძიმე არის. Მილიონზე მეტი ადამიანი არის დარეგისტრირებული სოციალურ დაუცველთა ბაზაში. Რაც იმას ნიშნავს რომ ეს ადამიანები თვლიან რომ დამოკიდებულ ცხოვრება არ შეუძლებთ. Ესეთ ფონზე რაღაც მანიპულაციების წარმოჩენა ხო ძალიან ცუდი არის, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ეს ცუდად აისახება ჩვენ ქვეყანას. Ხელოვანები და მეცნიერები ისევ პროტესტის რეჟიმში არიან და თეა წულუკიანის კულტურის მინისტრის პოსტიდან დაუყოვნებლივ ჩამოშორებას მოითხოვენ. წულუკიანი არ უნდა იყოს კულტურის მინისტრი, ამ ლოზუნგით აქცია გვიან ღამემდე მიმდინარეობდა პარლამენტის ეზოში, ეს ყველაფერი კი პარლამენტში კულტურის მინისტრის სიტყვით გამოსვლის პარალელურად ხდებოდა. აქციის მონაწილეები ამობენ, რომ მას შემდეგ, რაც წულუკიანმა სახელოვნებო და სამეცნიერო ინსტიტუტები ჩამოშალა, შეაჩერა სამეცნიერო პროექტები, ხელი შეუწყო კულტურული მემკვიდრეობის, მათ შორის გელათის განადგურებას, მიიტაცა კინოცენტრი, მწერალთა სახლი და კონსერვატორია, ის არ იმსახურებს დარჩეს მინისტრის პოსტზე. Თეა წულუკიანი ფიქრობ, რომ აქამდეც უნდა გადაეყენებინათ, იმიტომ რომ მისი მართველობა, აი ერთადერთი სიტყვით რომ დაახასიათოთ, ეს არის სრული დესტრუქცია, რომელმაც ყველა სფეროში მხოლოდ და მხოლოდ ზიანი შემოიტანა. აღარფერს არ ვამბობ იმ რეპრესიულ პოლიტიკაზე, როდესაც გაყარა თანამშრომლები და ამ თანამშრომლების უმეტესობა იყო ძალიან პროფესიონალი, კომპეტენტური ადამიანები. Რის შედეგადაც უამრავი საერთაშორისო პროექტი ჩაიშალა. მიზანმიმართულად ახშობენ იმ პროექტების განვითარებას, რომლის ავტორებიც ბოიკოტში იმყოფებიან. ყველა დარგი, კულტურის ყველა დარგი არის ჩამოშლილი. აი ყველგან უფუნქციოთ არის, ეს იქნება კინო, ეს იქნება ლიტერატურა, ეს იქნება ასე შემდეგ. მუზეუმები და აქედან გამომდინარე თუ კიდევ რაღაცა გარკვეული პერიოდით ქალბატონ მინისტრი ჩაბარდება ეს საქმე ეს კიდევ და კიდევ უფრო მძიმე შედეგებს მოიტანს. საბოლოო ჯამში ყველაფერი წავა ძალიან ცუდად. ირაკლი კობახიძის ცოლი პრემიერ-მინისტრის უშუალო დაქვემდებარებაში არსებულ უწყებას ხელმძღვანელობს. ხელისუფლების ოპონენტები ინტერესთა კონფლიქტზე საუბრობენ. ნატალია მოწონელიძეს კანონმდებლობის მიხედვით კონკრეტული ვადა აქვს, რა დროშიც მან განცხადება უნდა დაწეროს და დაკავებული პოზიცია დატოვოს. მომავალი პრემიერ-მინისტრის ცოლი სახელმწიფო უწყების საჯარო და კერძო თანამშრომლობის სააგენტოს ხელმძღვანელად მუშაობს. ეს უწყება კი პირდაპირ საქართველოს პრემიერ-მინისტრთანაა ანგარიშვალდებული. ნატალია მოწონელიძის სამუშაო ადგილის შესახებ ინფორმაცია მითითებულია როგორც თავად საჯარო და კერძო თანამშრომლობის სააგენტოს ვებგვერდზე, ასევე მათსავე დეკლარაციებშიც.
armăcș informația am denat esut treba ușualot taurobis meteoris dacăm de bareba și aris tu es asia albat să tu am context și soret anun de gaun dinare poziția icneva mirebul. Cartul eu sunt am mahasia tebelia isrom o jachis ceurebi arian holme magalt anam de ubebze es matim să tu cat martolobis modelita forma anun de bloba da amaze și să vam și institute unda mușaudnen matșoris unda mușaudes institute biromlebit am imartulebit, ეს იქნება anticorupțiului biuro, tu scoa institutului, romelic, am imartulebit, control sunt auțeudne, concretul ipirebis mimart, pasuhis gemlua. Se sarare, scholod, se ducată ceaitualul scholod. Concretul lipiris nepotism, dacă aș revit, bine, dar ne s-a zis pasul his gevluba. Mi s-a roma arcondet, Adamianevs, Ertio Jahic, Eurem, se ertma intana, în care și alte buleba, s-am s-a hurat previ. Primul scandal, va fi un nebarom, angoari, asit cu atunci, ca și de angoari, interesa conflicte, are taușeveli, ca andevolis, mi-a zis, mi-a zis, așa e, va imutrebi, dar mi-a zis, șemusal, sađa romohale, romeli, ca bis, se dă în cadrul lobat, scrie valeba și el. Acum, atunci, când au apuit, evita un nahaut, amaze reagire, bate cu atunci, e neba tuara, dar tuare, e neba ta misit solist, tu tu nasca axele, ben aiem, sa sa hurb și este, ca ta sa hmiu nevas, este neba idoerti, este ca magaliti, mi-a tu, canonis, ocor, ardaize, ben, odesat sa hmiu eheba, corupția, nepotista, ojahis eurobi, s-a scot etil dreobs. Salome Zurabishvili, președintis rangshi dges bolos lior mohsenebas tsaradgen. Zurabishvili sagazapkhulo sesiis pirvel plenarul sxdomaze 12 saatze elodebien. Sanam mekhute prezidents uplebamosilebis vada amoetsureba saintereso aristvis gamoiqenebs saparlamento tribunas is uganasknelat. Tu vimshelebt misi tsina gamoslvit parlamentshi ra drosats prezidentma otsnebis khelisufleba da misi mushaoba mtsavet gakritika mosaodnelia rom am shemtkhovashits martveli gundi misi kritikis samizne gaxdeba. Eurointegratsia kveqnis archeuli kursi depolarizatsia corupția, economicuri crizisi, de harveze biotnebis martolobași. Kartuli otnebis oponentebi amsakit hebze parlamentshi tskhare debatebs anunseben. Prezidentis mohseneba ikneba kritikuli albat im pozitsiidan gamomdinare, rasats is bolo periodshi afiksirebs zogadat kartul politikashi mimdinare procesebis mimart. Savaraudod akcentebi ikneba imaze ro 2024 tselis archevno tselia. Darțmunebuli varo ikneba komentarebi sakartvelos europol integratsiastan dakavshirebit, ikneba khelisuflebis kritikats am kontekstshi, rats ekheba umravlesobis pozitsias, rogori ikneba is prezidentis gamoslis shemdeg konstruktsiuli damokidebulebis molodini kartuli otsnebis tsevrebisgan naklebad unda kondes mati urtiertobis specifikidan gamomdinare. Me mkonia ro Salome Zurabishvilis natsili sakmaot kritikuli ikneba khelisuflebastan mimart ვით გამომდინარე იქიდან რომ ჩვენ უკვე ბოლო პერიოდია განსაკუთრებით ვაკვირდებით მათ ურთიერთობას და ამასობაში ხედავთ იმასაც რომ ქართული ოცნება პრეზიდენტს უწოდებს აგენტს პრეზიდენტს აყენებს შეურაცხყოფას და რამდენიმე წლის წინ სულ სხვა სურათი ჰქონდა შესაბამისად გონია რომ ეს მათ შორის დაპირისპირება კიდევ უფრო გაღვივდება და კიდევ უფრო კრიტიკული იქნება პრეზიდენტი ამ ნაწილში და ისიც უნდა გავიხსენოთ რომ ირაკლი კობახიძე Constituția sa samartoși ei dau voda prezidenți. Eschi de vertical schat cops impact, tu am dinat autoritarul lui Mistrafe Webi, a Kheli Supleva, dar am dinat haupa sureps, iset institute, psrogoricaris, macioris, prezidentis institut. Საავტორო უფლებათა დაცვის ასოციაციის ხელმძღვანელი ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურში 5 საათის განმავლობაში იკითხებოდა. ასოციაციის ხელმძღვანელს გამოძიება თანხის გაფლანგვას ედავება. კობალაძე უკვე რამდენიმე თვეა საუბრობს ასოციაციის წინააღმდეგ ხელისუფლების მიერ დაწყებულ რეპრესიებზე და იმაზე, რომ ქართული ოცნება ხელოვნურად ცდილობს საავტორო უფლებათა დაცვის ასოციაციის განადგურებით სრული თავისუფლება მისცეს ავტორთა გაერთიანება გერას, რომელიც რუსეთიდან ფინანსდება. შეგახსენებთ, საავტორო უფლებათა ასოციაციაში 2 თებერვალს ფინანსური Poliția șevita. Am regulat documente bita computere pe. S-a gămut de băut ca asociații s Helmțvadel Skiga Kobalazes, autor șems rulebă ta cotnili didio de nobit tanhis și s-a zlo mituse baseta weba. Gămut zi vesper, da s-a vul pe la șevit, pas gaeța, da s-a butebuli, argumentirebuli, asuhebi, opși, ce ne vis da pixirebis droz, is șesul da im academiul doneze, როგორც საერთოდ უნდა იწერებოდეს სამართლებრივი დოკუმენტი. Აბსოლუტურად შესაბამისობაშია არსებულ იმ სამართლებრივ დოკუმენტაციასთან, რაც გამორიცხავს აბსოლუტურად გიგა კობალაძის მიერ და ან ზოგადად იმ ასოციაციის საქმიანობაში რაიმე ხარვეს.
დიდი ბრიტანეთის მეფეს ჩარლზ მესამე სიმსივნე დაუდგინდა ბუკინგემის სასახლის ცნობით მეფემ დაიწყო რეგულარული მკურნალობის კურსი. სასახლეში სიმსივნის სახეობას ან მკურნალობის ტიპს არ აკონკრეტებენ. ჩარლზ მესამეს ექიმებმა საჯარო მოვალეობების შესრულების გადადება ურჩიეს. მისმა უდიდებულესობამ არჩია გაგიზიარო დიაგნოზის სპეკულაციების თავიდან ასაცილებლად და იმ იმედით, რომ ეს ხელს შეუწყობს საზოგადოების ემპათიას მთელს მსოფლიოში, მათთვის ვინც სიმსივნითაა დაავადებული, ნათქვამია სასახლის განცხადება. Siriași americii și artebuli ștatăbis umscule samhedro bazaze dronis taudas miședegat curti mocașirebis sumțire ecusime brzoli daihuba. Siriași democrate umadzale ma dronebis cașobași iranis mierm hardagereli milițiele bi dadena șaules. Matigan schadabit ecusi comandome brzoli salmhrevi taudas mistros daihuba. Ca ursele buli informații desi copirulim scausi incident din mașemdeg, dat americii și artebuli ștatăbma iranis mierm hardagereli tajgu pe webs iraxa de siriași iordanis bazaze dronis taudas Ramden Jermedarga.